მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. ახალი ამბავი თქვენ ცხოვრებაში, რა უნდა ახდეს და რა უნდა მოხდეს? Აბა ვნახოთ, რა უნდა ახდეს და რა უნდა მოხდეს? Როგორ ხედავთ თქვენ სალვადორ დალის ტარო? Როგორ ხედავთ? Ეს ულამაზესი დასდა თქვენს წინაშე და თქვენ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ ინფორმაცია. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. Ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. Ვინც ახლა მიყურებს, ვინც აირჩევს აი ამ დასათაურებით ვიდეოს, დიდი ალბათობით მათვის არის ეს ინფორმაცია, მათზე რეზონირდება. Ესე იგი, ახალი ამბავი თქვენ ცხოვრებაში, რა უნდა ახდეს და რა უნდა მოხდეს? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 8 პოზიციად. 8 პოზიციად. 8 შეკითხვაზე უნდა გაგვცეს ტარომ პასუხი. Პირველი. Რა ენერგიებში ტრიალებთ? Რა სიტუაცია ეს? Რა გარემოა? აი ეს ხალხი, გარემოცვა. Ვნახოთ. Რა სიტუაცია? Როგორი ენერგიები ტრიალებს აი იმ სივრცეში, სადაც იმყოფებით თქვენ? Რა განწყობით ხართ? Ზოგადად, რა განწყობით ხართ? ხო შეიძლება მაგალითად ინტუიციურად გრძნობდეთ რაღაცას, ხო? Პოზიტივის ან ნეგატივის მოახლოვებას. აი მაინტერესებს სალვადორ დალი რა პასუხს გვეთხოვს, აბა რა განწყობით ხართ თქვენ? Მესამე, თქვენი ფიქრები. მეოთხე, რა ამბები მოხდება? Რა იქნება ეს, რა სიტუაცია იქნება? Როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება? Რანაირად, რა მიმართულებით შეიცვლება? ეს იყო მეოთხე. თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში როგორ ხედავთ? თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში როგორ ხედავთ? სალვადორ დალის ტარო. მეექვსე. Რას მოგიტანთ ეს ახალი ამბავი, ეს ახალი სიტუაცია? მეშვიდე. Როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ აი ამ ახალ სიტუაციასთან მიმართებაში? Რას ისახთ, როგორ მოიქცევით თქვენი მიდგომა აი ამ ახალ სიტუაციასთან? Როგორ მიუდგე, როგორ დახვდებით, როგორ იგრძნობთ თავს? და მერვე, რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის? რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის? ნახოთ, ეს არის მერვე. აი ესე გამოიყურება ეს სქემა. Ნახოთ, აბა პირველი, რა ენერგიებში ტრიალებთ, რა ენერგიებში იმყოფებით? ეხლა ამ არკანს რომ შევხედე, გავიფიქრე უცბად, რომ როგორც აი ექიმთან არ მიდის ჯანმრთელი ადამიანი, ისე ტაროს არ უყურებს და ტაროს იმედზე არ არის ასევე ბედნიერი ადამიანი, ხო? ყველას დარწმუნებული ვარ, რაღაცა პრობლემა გაქვთ და ეხლა მიყურებთ თქვენ. აქ ჩანხართ, აი თქვენი მდგომარეობა ჩანს, თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა. ეს არის რვიანის ხმლები, გეცნობათ თქვენი თავი ამ ადამიანის მდგომარეობაში, გეცნობათ. მოწყენილი, დაფიქრებული. Სად არის ბედნიერება? ადამიანი, რომელსაც ენატრება ბედნიერება, ადამიანი, რომელსაც ენატრება სიყვარული, ადამიანი, რომელსაც ენატრება საყვარელი ადამიანის დაბრუნება, თუნდაც დაკარგული ფინანსები, დაკარგული ადამიანი, დაკარგული კარგი სიტუაცია, ხო?
ადამიანი, რომელსაც აქვს პერსპექტივა რაღაცა წინ წასვლის, მაგრამ ჩაკეტილი აქვს გზები. სხვათაშორის ამ ადამიანს მინდა ვუთხრა, რომ არ იქნებოდა ორი გორო ხანდახან შევიდეს ტაძარში და სანთელი დაანთოს. კვირაში ერთხელ გაახსენდეს, რომ ჩვენ სამყაროს შვილები ვართ, რომ ყველაფერი სამყაროდან იგეგმება, სამყარო გვმართავს, სამყაროდან მოდის ის მადლიც და ყველაფერი, ხო? რითიც ჩვენ ვსულდგმულობთ, ყველაფერი აბსოლუტურად. მეორე, რა განწყობით ხართ? აი ახლა თქვენ რა განწყობით ხართ? თქვენ ხართ ასეთი განწყობით, გინდათ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ მაინც უკან იხევთ. რაღატომღაც, იმიტომ რომ ამისი პოტენციალი არ გაქვთ, თითქოს დაღლილი ხართ, თითქოს გამოფიტული ხართ, თითქოს უიმედობაც გაქვთ, მაგრამ სურვილი მაინც არის. სურვილი რა თქმა უნდა არის, სანამ ადამიანი ცოცხალია, მას ყოველთვის აქვს სურვილი, რომ რაღაცას მიაღწიოს, ასე ბედნიერება, თავისი წილი ბედნიერება ყველას უნდა ხო რომ მიიღოს. და ყველას გვაქვს უფლება, რომ ჩვენი წილი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ. ვნახოთ, აბა აი აქ თქვენი განწყობა მაინტერესებს. თქვენი განწყობა და თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი. ვინ არის ეს, ვინც გიშლით ხელს თქვენ? აი ეს პიროვნება, რომელიც შეიძლება ითქვას გეღობებად და ძალიან გიშლით ხელს, თავისი უარყოფითი საქციელი, თავისი უარყოფითი ზეგავლენით თქვენზე. პირდაპირ აი გადახერგილია თქვენს გზაზე და არ გიშვებთ წინ. ნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. აი ჩავეკითხები უბრალოდ და კიდევ არ ვეკითხები, სქემის მიხედვით არ მივყვები. მე თვითონ მინდა ახლა ჩავეკითხო, აი აქ რას უპირებთ ამ ადამიანს თქვენ და საერთოდ ზოგადად ამ ადამიანთან მიმართებაში როგორ იქცევით? აჰა, თქვენ აღარ გეყვართ ეს ადამიანი, ფაქტიურად ეს არის დასრულებული სიყვარული და უბრალოდ გინდათ მოიშოროთ ეს კაცი თავიდან, მაგრამ იშორებთ კი? ვერ იშორებთ, იმიტომ რომ სიტუაცია მოიტანა ასე. ნახოთ შემდეგ მესამე, თქვენი ფიქრები, რატომ ხართ ასე გზარეული? დაბნეული, გზარეული, არაფერ ბევრი ფიქრები არ უნდა ამას. თითქოს უღრან ტყეში ხართ, მაგრამ გამოსავალი იქვე არის, გაახილეთ თვალები, იქვე თვითონ, აი ნახე გამოსავალი. გამოსავალი, რომელიც გეუბნებათ, აქ ვარ, ხელს გიქნევთ, აქ ვარ, გამოიხედე, მაგრამ თქვენ არა. თქვენ ვერ ხედავთ მას. არადა საჭიროა, რომ გამოფხიზლდეთ, გამოიღვიძოთ და თქვენ გამოსავალს დაინახავთ. მაგრამ იზავთ ამას, ეს უნდა ქნათ. გამოფხიზლდეთ, გაახილეთ თვალები, ასე ვთქვათ, მიმოიხედეთ, გადაფასებები მოახდინეთ თქვენ ცხოვრებაში, სათხართ, რა სიტუაციაში ხართ, რა მდგომარეობაში ხართ, ვის ხელში ხართ, ვინ არიან თქვენს ირგვლივ, რას გიშვებათ ეს სიტუაცია, რას გიშვებათ ეს ადამიანი, ან ეს ადამიანთა ჯგუფი, ეს გარემო, რას გიშვებათ და იმის მიხედვით მოიქეცით და თქვენ გამოფხიზლდებით და დაინახავთ ყველაფერს ნათლად. მთავარია, რომ თქვენ გამოიღვიძოთ ახლა. აქამდე გეძინათ. და იმედია, რომ ჩვენი საუბრის მერე გამოიღვიძებთ და დაინახავთ ძალიან ახლოს არის გამოსავალი და თქვენ თვითონვე მონახავთ ამ გამოსავალს. მეოთხე, რა ამბები მოხდება, როგორი იქნება ეს ამბები, ეს სიტუაცია? მეოთხე, რა ამბები მოხდება? ღვთის შეწევნა, ღვთის თანადგომა, ღვთის დახმარება. არის დეპრესია, არის მწუხარება, არის ფრთებმოკვეცილი თქვენი სურვილები, მაგრამ ეს არის ყველაფერი დროებითი. ყველაფერ ამას შეესხმება ხორცი და ყველაფერი იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. თითქოს თქვენ ისეთი შეგრძნება გაქვთ, თითქოს დამთავრდა ყველაფერი, რომ მორჩა. რაღაც ესეთი გადაწურული გაქვთ თითქოს, ხო? იმედი არ არის მასე. თქვენ გაქვთ შანსები და თქვენ აქედან უნდა დაძვრეთ. თქვენ გაქვთ შანსი და პერსპექტივა, რომ შვენივრად კარგად დაძვრეთ. აქ თქვენ გიმართავთ ხელს სამყარო.
Da, cred că mi-a dat rom, nici trari, ragaza, armuri, cartea este, și el va garda sulili, adamiani, visule, bilotulo, pentru că tu ești, ca gurtebian, da, gehmarebian, nici te im sfagan zomile bidan. Ucum meram de net am ovida zedizet video și ina video și za imis ina video și ai asetim scams informația. Rom tkven gesa giroebat, mihuidet azar și da moi xeniut, tkven jahlubeli, ადამიანების სულები ან და მოძღვართან რომ იყვიდეთ ჩაატარებინოთ მათ სახელზე პანაშვიდი ეს ძალიან დაგეხმარება თქვენ ძალიან იმიტომ რომ უფრო მეტად მეტი მინიშნებები წამოვა სამყაროდან თქვენთვის და ინტუიციაც უფრო გაგიძლიერდებათ მათი დახმარებით აი ამ თქვენი ახლობლების დახმარებით მეოთხე მეხუთე თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში ნახოთ აბა როგორ გრძნობ თავს როგორ ხართ თქვენ ამ სიტუაციაში აი ეს ყველა მომწონს იბძვით ბრძოლის უნარიანი ადამიანი გამოჩნდა თქვენში პოტენციალი მაგრამ რა არის იცით რატომ ხართ ასე დაბნეული არ იცით რა გზას დაადგეთ არ იცით ეს არის რივიანის არა შვიდიანის კვერთხები ეს არის გზები მრავალმხრივი, რომელსაც არ იცით, რომელს დაადგეთ. ამიტომ კარგი იქნებოდა აქ გათვალოთ ყველანაირი გზები. გათვალოთ კი არა, გაითვალისწინოთ, გაითვალისწინოთ ყველანაირი გზები, რომელი გზა სადმე გიყვანთ. როგორც გვირაბის ბოლოს არის სინათლე, აი ისეთი რაღაცა ჩანს. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ სწორ გზას აირჩევთ და ეს სწორი გზა თქვენ იცით. Kvenze უკეთესად ეს არავინ არ იცის. Და საერთოდ ზოგადად, ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. Თქვენ შეეკითხეთ აბა, რა გიშველით ამ სიტუაციაში და იმ თუჩი გეკნებათ პასუხი. Ოღონდაც განმარტოვდით ის, რომ არავინ არ გიშლიდეთ ხელს. Რა გიშველით ამ სიტუაციაში? Გამოსავალი და მოვა პასუხი. Შემდეგ მეექვსე რა მოგიტანათ ამ ახალმა ამბავმა. Არა, რას მოგიტანთ ეს ახალი ამბავი, ახალი სიტუაცია. Სად ვართ? მეექვსე. Რას მოგიტანთ ეს ახალი სიტუაცია? ეს ახალი სიტუაცია მოიტანს რადიკალურ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში. იმედგაცრუება თითქოს გამოაჩენს გზას. გამოაჩენს გზას და თქვენ დაინახავთ ვინ ვინ არის. Და სად იმყოფებით, ან ვისთან იმყოფებით. Ნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ახალი ამბავი. ეს ამბავი, ეს სიტუაცია, რაც მოდის ხო, იქნება ახალი პერიოდის დასაწყისი, რამდენადაც აქ ამოვიდა კოშკი, და ეს ბევრმა იცის, რაც არის კოშკი. კოშკი ცუდის სულაც არ არის. Კოშკი ეს არის ესეთი წერტილი, რომელიც ყოფს ორ პერიოდს. ძველს და ახალს. თქვენი ძველი რაღაცა მთავრდება და მткиცე წერტილი ესმევა და იწყება ახალი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ ეს ახალი როგორ ჩანს, რა იქნება ეს ახალი პერიოდი თქვენთვის. ეს ახალი პერიოდი მინდა გითხრათ, რომ არ დაიწყება ტკივილის გარეშე. Სულიერი ტკივილის გარეშე. Იმიტომ რომ აი ამ წარსულსა და აწყო მომავალს შორის არის დიდი განსხვავება. Წარსული ფაქტიურად იყო და მიდის და მოდის მომავალი, რომელიც რადიკალურად განსხვავდება თქვენი წარსულისგან, მაგრამ აი გამომშვიდობა, აი ამ წარსულთან გამომშვიდობა, ხო, აი რაღაცნაირად ძალიან მტკივნეულია თქვენთვის და ეს აისახება აი ამ არკანზე. გადალახავთ ამას ყველაფერს, ამდენთაც ცხოვრება არის აღმართი, აღმართს მოყვება დაღმართი და ასე შემდეგ. შვიდიანის მონეტები. აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. სიტუაცია, როცა ქალბატონი განიცდის მარტოობას და მას წყდება გული ბევრ ამეზე. Მაგრამ თუ დაუკვირდებით, თუ დაუკვირდებით, იცით, აი ამ რაღაც ბევრ რაღაცას, რაზედაც გწყდებათ თქვენ გული.
Arts are peri armut ania didi girebuli tkventvis. Girebuli romoet anamashin tkven ehla am dgomareobashi ar iknebodit. Ai ehla am ahal periodchi romelits itsqeba tkven tskhovrebashi tkven ukve gezlevat sashualeba ro ragatsa girebuli sheknat. Ai es ukve sva sagitkhia. Ragatsa girebuli, vigats girebuli, girebultan daiqirot sakme, ragatsa girebuli sakme daiqot. Საკუთარ თავს პატივისცემთ, გესმით რაღაც, აი ესეთი ძალიან დიდი გარდამტეხი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის მეექვსე და კიდევ მინდა დავსვა მეექვსეზე. შეგიტყვა, ესე იგი რას მოგიტანთ ეს ახალი ამბავი, ახალი სიტუაცია. განსაცდელი, კოშკი ამოვიდა, რღვევა ამოვიდა, დარდი ამოვიდა, ძალიან გიჭირთ ამ წარსულთან დამშვიდობება. Am dros pirigit una giharodet rom ai es mtkivneuli tsarsuli midis tsarsulshi da es qvelaperi ari tkveni gamovlili tkven gamoiaret es samqaros chovlebrivi gakvetilia tkveni sulieri gamitarebistvis ak es araperi sashishi arari araperi satirali araris tkven akedan gamodihart gamarjvebuli da pirigit una giharodet rom tkven subta purtslidan iqebt tskhovrebas da subta purtselze unda dazerot ძალიან კარგი თქვენთვის მისაღები ბედნიერი სცენარი. ეს არის თქვენი ცხოვრების სცენარი და თქვენ უნდა თქვენ უნდა იყოთ თქვენი ცხოვრების სცენარისტი და რეჟისორიც. გშორდებათ დემონი, ასე ვთქვათ, დაგეხსნებათ დემონი. შეიძლება ითქვას დიდი ტირილით და დიდი ვაივიშით, შეიძლება ეცადოს თავიც შეგაბრალოთ. ეხლა თქვენ თვითონ განსაჯეთეს დემონი ვისი სახით არის. შეიძლება იყოს სიტუაცია, შეიძლება იყოს ადამიანი. თქვენზე დამოკიდებული ადამიანი. შეიძლება შეგაბრალოთ თავი, მაგრამ დარწმუნებული ვიყავით, რომ ეს არის ჩვეულებრივი დემონი. შეხედეთ. და თქვენ მის ტყვეობაში, აი აქ. აქ სამნი არიან, მაგრამ ამ სამიდან რომელიღაც ახართ თქვენ? Ai am demonist pe obași. Tuton es demoni arapris magnisi araris. Ceașo epșia. Omțu de ulic, ideu gargi. Advilat da marțhebade. Magram ubralot guli almog armogilbet. Arșe ghețodot. Imitorul cu sagmarisat. Mii hot cu engan energie bi. Da echau cu sagmarisat cu unde gahvidet. Ai am situații dan. Șemdeg. Sadvart. Meșvide, როგორ უნდა მოიქცეთ? Რა თქმა უნდა, უნდა გახვიდეთ. Აქ ჩანს გასვლა. Როგორც ეტყობა საუბარი მაქვს მე პარტნიორულ ურთიერთობაზე. Აი აქ უკვე გამოიკვეთა პარტნიორული ურთიერთობა. 200, ორი ადამიანის ურთიერთობა. Ერთი უნდა გავიდეს, ერთი გადის და ტოვებს მეორეს. Კი ბატონო, მერვე, რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის? Risi tkma unda samqaros tkventvis, tkven iseti zlieri gamodihart am situatsiidan, iseti gadzlierebuli, rom sheliba itkvas idzent iset unars, samqaros mier iset unars idzent, romelits gadzlevt sashualebas, rom akontrolot situatsiebi, moaghdinot mati kontroli da tkvenze dakvemdebareba, tkveni gonebit, tkveni intuitsiit, tkveni mentaluri fikrebit. Თქვენ შეგიძლიათ რაღაცა სიბრძნე გემატებათ, გესმით, იზრდებით მორალურად, მენტალურად იზრდებით და თქვენ შეგიძლიათ რომ მართოთ სიტუაცია, გამარჯვებული გამოდიხართ, გესმით. Აი ამ სიტუაციიდან გამოდიხართ ძალიან გამარჯვებული და ბედნიერი. თქვენ გეძლევათ შანსი რომ ამის მერე იყოთ ბედნიერი. გეძლევათ დიდი შანსი. ეს არის ძალა. Salvador Dalis aroshi ძალა ასია წარმოდგენილი. Და სხვადასხვა გერმანული სვასტიკაც არის აქ. Სვასტიკა ქართულად როგორ არის, კაცო? Სიმბოლო. Გერმანული სიმბოლო. Აი აქ. Სვასტიკას რო ეძახით, ხო გახსოვთ? Ну, ვეძახით. Ეს არის გამარჯვების. გამარჯვების სიმბოლო. Თქვენ დღეს რომელიც წარსულმა ასე ვთქვათ გათამაშათ და საკმაოდ დიდი ენერგია წაიღოთ თქვენგან, სამაგიეროდ დღეს თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ.
ნელ-ნელა, მაგრამ გამარჯვებული გამოხვალთ. ნელ-ნელა აკონტროლებთ თქვენ სიტუაციას და აი უკვე დაწყებულია ეს პროცესი. Უკვე დაწყებულია. Სულ მალე, რამდენიმე დღეში თქვენგან იქნება რადიკალურად შეცვლილი ადამიანი და თქვენ ძალიან კარგად მიხედავთ საკუთარ თავს. Მოდით ახლა ვნახოთ, ახლა ამებს ავიღებ ყველას და სამი არკანი რას გეტყვით თქვენ. Თქვენ სამომავლოდ რას გეტყვით თქვენი სიძლიერისთვის, თქვენი ბედნიერებისთვის და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Ახალი ამბავი თქვენ ცხოვრებაში რა უნდა ახდეს და რა უნდა მოხდეს? რა უნდა ახდეს და რა უნდა მოხდეს? ვნახოთ. Რა უნდა ახდეს? ერთი, ორი, სამი, ერთი, ორი, სამი. ახდება ის და მოხდება ის, რომ თქვენ მონახავთ თქვენს გზას. მონახავთ თქვენს გზას და თქვენს დანიშნულებას. გამოფხიზლდებით, გამოიღვიძებთ. თქვენს მარტოობას დაესმევა წერტილი და თქვენს, ასე ვთქვათ, უაზრო ცხოვრებას და არასწორ ცხოვრებას დაესმევა წერტილი. და ვნახოთ, რა უნდა მოხდეს. რა მოხდება თქვენს მომავალში? Დადგება ისეთი პერიოდი, როცა თქვენთვის პრიორიტეტული გახდება არასიყვარული, არამედ საკუთარ თავზე მუშაობა. თქვენ იზრუნებთ საკუთარ თავის გაძლიერებაზე და როგორღაც ძალიან კარგია ეს უკვე, რომ საკუთარ თავს სემთ პატივს. ისევ და ისევ ამოვიდა ძალა. აი ეს არის თქვენი სიმბოლო. შეგიძლიათ თავისუფლად დასქეჯნოთ და შეინახოთ. ეს არის თქვენი სიმბოლო. თქვენ ხართ ეს ქალბატონი, რომელიც ან თუ მამაკაცი მიყურებს, შეიძლება თქვენც იყოთ ეს მამაკაცი, რომელიც გაძლიერებული ჩანს სიტუაციაზე ან კონკრეტულ პიროვნებაზე, გამარჯვებული გამოდის. თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. შეგიძლიათ დასქერინოთ და შეინახოთ. დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. დალაიქეთ ვიდეო, ვიდეო ქვემოთ დააწყაბეთ ვიდეო იმაზე მოწონებაზე. თითოეული თქვენი მოწონება, მადლიერების გამოხატულება არის პასუხი, მადლიერი პასუხი აი ამ მიღებულ ინფორმაციაზე. რა თქმა უნდა, ეს თქვენი თითოეული ლაიქი არის ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლას, ვინც მოისურვებთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშალოს ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. ჩემი ტელეფონის ნომერია, შეგახსენებთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო, თქვენივე ჩართულობით, თქვენივე თქვენი შეკითხების დასმით. თქვენ იქნებით წაროსთან, აი პირისპირ მოსაუბრე. მე ვიქნები შუამავალი. ასე დამრიგა ჩვენი დღევანდელი საუბარი, მივიდა, მიაღწია დასასრულ საუბარმა და მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და მშვიდობიანი და წარმატებული და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.